Hello, Sas, Davi, მოგესალმებით ყველას მეგობრებო. მე შაკო ვარ და თქვენ იმყოფებით YouTube ბარზე შაკო დემე. დღეს გადავწყვეტით მე და კოჭლი ბოტმა ვითამაშოთ კლასიკი დუოს ქუაძე, ოღონდ განსხვავებულად. განსხვავებულად რანაირად, კოჭლი? მარტო ქულების თუთიც უნდა მოვიკოთ. ხო, ანუ მოჩავალთ, მარტო კოინებს ავიღებთ, კოინებით რაც მოგვივა და რასაც ვიყიდით, მხოლოდ აი ამ ლუთით უნდა ვითამაშოთ. მოდი ახლა მე და შენ კოჭლი რა ვქნათ, იცი? იასნაიაში წავიდეთ თუ მანქანით გადავიდეთ ჯორჯოპოლის ბაითებში, რომელი ჯობია? ესე ვქნათ? ოკეი, აგერ ჩავიდეთ და ჯორჯოპოლის ბაითებში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ხალხო, საერთოდ კორპუსებში ყოველთვის უფრო მარტივია ქულების შეგროვება, კოინების შეგროვება. საინტერესოა, რას ვიზავთ წარმატებები ჩვენ. სანამ ყურებას გააგრძელებთ, არ დაგავიწყდეთ დალაიქება, არხის დასაბსკრაიბება და პლუს გააქტიურეთ ზარის ღილაკი. მანქანა არის, სადაც მარკი კიდევ ზუსტად მანდ არის მანქანა. ბაგია, ვიცი, ხო. დავახტი მანქანას. ახლოს ხარ? ჩახტიცვათ, არ დაგუშვან. წავედი ჩვენ ჯორჯოპოლის ბაითებში. დაიცრო ცალკე მანქანას, გაგიჩერო? კი, წავედი. წავედი. და რა მოგივიდა HP-ზე? ახლა ცალკე ჰილ გამიქნია მანქანამ, ცალკე ჰილი დამჭირდება ამის. ჩამოაღწევდნენ ვითომ აქამდე? კორპუსებამდე? ოკი, კამანდა. ბოტიცკია, მარა კამანდა დგას. წავედი, წავედი. მივხედოთ ჩვენ საქმეს, რასაც ვაკეთებ. აქაც კამანდაა სკულში, ვაი, ვაი, ვაი. ნახე, ნახე მესმის ვიღაცა ჩათლახი. აი, ნე, მოდი, მივყვეთ აი იქიდან დავიწყებ კორპუსებიდან ბარემ. ეხლა წავიდა ლუთაობა ხალხნო, გიჟივით კოინებზე, მარტო კოინებს ხიკავთ და კოინებით რისკი დოსაც შევძლებთ, ეგ იქნება და ეგ ჩვენი ლუთი, მაგით უნდა ვითამაშოთ. რა ხოთ, რა შევძლებთ, არ ვიცი. ეგრევე ხუთიანი კარგია. ნახოთ. ტიპო ვერამე კოჭლი. 13 ქულა ვიპოვე უკვე. რანაირად, ბიჭო, სად შეხვედი ამის თანაადგილას? ვე ორიანი და ერთიანი. რა ორიანი და ერთიანი? ორი ქულა ერთ. კაია, კაია, ერთმანეთსაც 10 ქულა ერთად რა. აა, ხო, ბაზარია რა. მე 12 ქულა ვიპოვე უკვე. რა. მობილო. ძმაოს მითხარ ქებული, აუ მეთქი ქულა. ქულები, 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 მეორე ქულები. აკაც რო ფულს ვეძებთ, ამ ცხოვრები. აკაც რო ფულს ვეძებთ, რა. M4-ის ფული მაქვს უკვე. აა, არა, ორი მანკლია. ო, M4-ის ფული მაქვს უკვე. აკმარჯერ ვაკრო. ხო, აი, ვინმე არ მოვიდეს ამ ბოტი, არ მოვიდეს ან რაღაცა არ მოვიდეს, რაღაცა რა იცი რა. პოიცია რა. შარია. ამარცხა გულზე სამდე. 23-ზე ხარ უკვე, საყოლ შენა. ბიჭო, ფლიარი ხო არ ვისულოთ. ფლიარი ხო არ ვიყიდოთ. მოგრო ერთისენ ცუჩი. ო მარა, ბრონი ჩაფხუტი 2-2 ცალი გვინდა ძმა და ფლიარში თითოდევს. მარტო ის ხარ ჩანთები, რაღაცეები, რა ვიცი ძმა. ყველაფერი გვინდა, ყველაფერი საყიდელი. ფული ღირს, ხორება ძნელია ძმა, ყველაფერი ფული ღირს. აბა, აპა როგორ? აქეთ корпуსები გალუცე, დამეხმარე? სახლები როა თუ არა. გალუცე. კარები გააღე ხოლმე, რასაც გალოთავ, რომ ეს ეგივე ბაითებში არ ვიაროთ მე და შენ.
აუ აქ გალუთული ქონია კი ბატონო. ზედა კორპუსი, ზის იქ და კორპუსი ხარ გაგილუთი, აი მორ კორპუსი გული მიგდნობს რა. გალუთ ეს კორპუსები? არა, მე არა, მე ბოტი მომძდევს. ვიყიდე უცბად და მიაკალი მიდი. აი ხა ბოტმა რომ მოკლას კოჭი, მაგრა დავცინებ რა. ძალიან დავცინებ კოჭლი რომ ბოტმა მოკლას ეხა შენ. მომძდევს ბიჭო. აი როცა მინდა. არა ლო ხარ, კაი მოდივარ მანდეთ. მაღაზია სად არის? აუ მაღაზიაც რა შოს. ხა მაღაზიას თან ხარ, იყიდე კოჭლი. რა ლო მოშეხედე. კოჭლი კი რა ბოტმა მიაკლა. ვახ. სამი ჰილი ვიყიდე. ხო, ბრონი ჩაფხუტი იყიდე პირველი, ჰილებს რო ეცი ეგრევე. ჰილს ვერც გამოიყენებ, ეგრევე მოკვდები ხალხისგან. ბრონი ჩაფხუტი, იცი რამდენს ნიშნავს მა? იარაღი და ბრონი ჩაფხუტი, ჰილები, ტყუიები მერე და ასე შემდეგ. მე არ მიმართლებს ვაფშე ვერ. შეკვა აქი მოაგროვე ხლა. ვაფშე ვერ ვაგროვებ ქულებს, ბრატ, არ მიმართლებს საერთოდ. ხუთიანები უხდება სულ. კიდე ერთი ვიყო ხუთიანი. ჰილები ყველა იყიდე, ხო? არ დამიტოვე არც ერთი ძალი. ერთს მოგკენ. ძმო, კარგი. აია, აია, კიდე ხუთიანი ვიპოვე. ესე იგი, M4-ის და ბრონის ფული მაქვს უკვე. აქეთ გავლოთ მგონი, ხო? ოპა, ხუთიანები ხარიან. აი ამ კორპუსს გავლოთავ და მით გადახტი რა, უეჭველი გადმოვე მე მანდეთ. მოდი აფავ ნახოთ. აფავ ნახოთ. მინდა მე ჩამოყავ დაბლა ბოლო სართულები გავლოცოთ და პირველი სართული დარჩება გასალუთი. ნასკო. აი რა. ნასკო. რა იყო რა გჭირს? კომშვიდობა გაქ. მოვარ დიდი დამალოვა. აუ სულ როგორ გლოუდები შენ რამდენს წუწუნებ ძმაო რა არის ეს გავიგე. არაფერი. აი ჰელო. ეზარება ხოლმე მე კიდევიდან ჩამოსულა ხტები ზემოთ. ხო და მე რა ნუხტები ძმა? ხო არ დაგავიწყდა რომ ჰილები უნდა იყიდო. გული უნდა გადაიხადო სიცოცხლეში. აი მთლიან კორპუსი ვაფშე არაფერი არ იყო. აი ამ მთლიან კორპუსი, აი ვაფშე, აი ვაფშე ერთი ცალი მთლიან კორპუსი გავლოცე და ერთი კოინიც არ იყო ამის დე დავატირე. შემდეგ ორი იყო ერთ კორპუსში. 30 ქულა მაქვს. აუ ბრონი ჩაფხუტი ეგრევე უნდა ვიყიდო ორივე კოჭლი, არ მაინტერესებს. სამიანებს ხო იყიდებ პროგრამა? რა ძვირიღეს ხო? ეე ძლივს ფულა ვიპოვე. 30 ლიტრს გონი. ფულა ვიპოვე. ვიცი ხო. მაგარ ლუძია შეხედე. კაი, გადმოვდივარ ახლა ეს ბოლო კორპუსის გავულუთე და ასე თუ ისე ვარ. მე არაფერ არ მიყიდე ჯერ ვაფშე. მე ნა ვაფშე. ორიგინალები ემოცი. მოდი ახლა შევიდეთ მაღაზიაში. ფე რა გვინდა ახლა? M4, ბრონი და ამას ვიყიდი 2 ცალს. სია მივახარ. ბატონო. ფიქულა კი დამჩა, მაგრამ აქეთ გადავალ და სანამ ზონაში არ იქნება უნდა გავულოთო უცბად. ხუთი ქულა მაქვს და კიდევ ხუთი ქულა რო ეპოვე ჩაფხუცაც ვიყიდით. სადაც მომივიდა. ხო ვიცი. ოპა, ოპა, რა кай ქულები გავაძლე. რა ჩაფხუტის ფულიც არის, ბრატ. ზონა ხო ახლოში გვაქვს, არა უშოს კოჭი, ბრატ. ბიჭო, ესე ცალცალკეო ჩამოსულიყავით ჯობდა ე. ორი ერთადვე ვუწოთ ამ ბაიტებს და. ხო, ეგ ცალცალკეო ბაზარი არა, მართალ ხა შეც. ზონამ გადაგვიარა, ბუსტები ზუსტად მაგისტვის ვიყიდე.
გაიჩითო სკულები. მე გავჩითო საკაიფოდ. ეს корпуსები გასალუთია ხო კოჭლი, სადაც მე ვარ ახლა. კი. არაუშავ, ცოტა ხანი ზონის გარეთ უნდა ვლუთობ რა. ბუსტები მაქვს რა რამე. აი მეორე ზონა უკვე ძალიან და. ფეხის ხმაჩუ? მეც მაქვს ორი ბუსტი. აი მე რატო ვახარჯებ წევს ფინიშზე? დამავიწყდა რომ დეფიციტია. დამავიწყდა რომ დეფიციტია. რგია. ეს კარგია. წამოიღო ხილები ხო იცი? 33 ქულა მაქვს უკვე. ავემის ფულს აქ რო ჩამოვიდე სკუადი, ავემ კი არ და ფლიარის ფულს ძალიან მარტივად მოაგროვებს სკუადი, აქ რო ჩამოყვიდეთ კორპუსებში ხალხო, მაინც იცოდეთ. და 60 ქულა და. როგორ? მარტო მე მოაგროვე 60 ქულა და ახლა. მე ეგრე და ახლა მეტი კიდე ორმა კაცმა რამდენი მოაგროვა და ეს კიდე გადავარკარათ. მეორე ზონა სანამ დაიძრება, ახლოს აგვაქვს. მეორე ზონაც ძალიან ახლოს არის. არ გვეჩხარება არსად ვაფშე, ბრატ. გოჭლი, ბრატ. ვაფშე არსად არ გვეჩხარება. უფს. გაფრიზა სავით. თვითონ გასასწრებლად მოვლენ ვინმესი? აქშენ დაყარე რა ქულები რა 40 ქულა მაქვს კიდე ვებს ვიყიდი ტყუებს ვიყიდი 23 ჰა საკაიფოდ 23-იც მე მე საკაიფოდ უნდა გავილუთოთ წესით ნორმალურად ორიანები ემოციმა ორიანი და ემოთხი მაქვს მაგრამ. ყველაფერია, აუ რა კარგა წამოიღო ფულები ხო რაღაცა. 50 ავეთით მობილო. ოპა, კიდე 5-ი წელი. მეორე იარაღიც ვიყიდოთ ხო, ჯობია მგონი. რამე იარაღი ვიყიდოთ მეორე. საკაიფო წამოიღო ქულებიც მაო, რავი. კიდე გავყვეთ ხო? აკეთე. აუ, ჰილები აღარ მაქვს მე, აღარ ბუსტი აღარ მაქვს, აღარ ცილი, უნდა ვიჩქარო. ერთ ჰილს ხომ აჩუქებ უკვე კოჭლი. და მე რომ და წავიდეთ სხვა მაღაზიაში ჰილებისთვის შევინახოთ ფული, გაიგე? კოჭლი ბრატ. იმიტომ რომ ერთი მაღაზიიდან შეგვიძლია 3 ჰილის ყიდვა მარტო, ხო იცი? მოტო მაქვს. აუს. გაქვს თუ ყავს? აუ. დაიძრავება ეხა მეორე ზონა და უნდა მე მაგრა დააკლებს უკვე და ვეღარ გადავრჩებით. მე უნდა წავიდე ნენელა. წავედი მაღაზიისკენ, თორე ჰილები აღარ მაქვს. და წავედი ზონაში უნდა შევიდე უკვე ბრატ. ესე იგი, ჩაფხუტი და ემოთხი ესა ჩანთა და ემოთხი გვაქვს მაგრამ ხოლო და ხოლო ჯერჯერობით. shooting range-ში სულ ახალი მაღაზია ზემოთ. ხო, ეს შუთიდი მობილო. უცბად, უცბად, უცბად. დავიბუსო, თორე ვერ ვასწრებ. ესე იგი, M4 ვიყიდე, აი ამას ვიყიდი. ცოტა ტყუებს ვიყიდი. იყოს ესე. მომეცეს კიდე ბოლოს ყველაფერს. უცებს ვიყიდი კიდე 400. მერე გადამტეს ვიყიდი, სკოულს ვიყიდი. ნახე, დამჭა 14 ქულა? დავიყიდო 14 ქულა. ტყუები, ტყუებიც მაქვს ასეთ ისე. მოდი სად არის საჭანდა? აი ამას ვიყიდი კიდე.
კარგია, სტოკი არ იყიდება, ხო? სტოკი არ იყიდება, ჯანდაბა. კაი, წავედით კოჭლი ბრატ. კაი, ბუსტები გქონდეს ბლომად. დაჯე საჭესთან. გამიყვანე ზონაში დროზე. ის არ დავხარჯო, მე მით უნდა ავიღო, რა ქვია. დროზე გამიყვანე, არ დავინახო. არ წაიქცე. ახლოსი გვაქვს ზონა, კიდე კარგი. ვინმე არ გადავეყარო ძალიან ლოუ ვარ. ჩილებზეადი ხარ? შუთინგში ხო? შუთინგში ხო? აი მარცხნივ მაღაზია კოჭლი, მარცხნივ გადი. აი აქაცაა მაღაზია. თანა გამიჩერე გავლითავ მე. აქ ვოდიო. გავლითავ იქნება ფულები ვიპოვო აქაც. ზონა არც აქ არ დატოვა. აქ აღარ არის ხოლმე ლუთი? აქ ხო იყო ხოლმე. მე 4x-ით ვიყიდებ რა. ჰილები ყველა ხო არ იყიდე? ისი და კომპენსატორი. ვაფშე ვერ ვიყიდე ვერც ერთი. ორი ხოლმე. ერთი ქულა დავემატა კიდე ერთი ის ვიყიდე. ერთი ქულა არ გაქვს? აი წავედით მაშინ აქედან. აქ მეტი არაფერი არ იქნება. ну ასე თუ ისე ცოტა ლუთი შემიძლია. ჰილი მაქვს? ძვევი მაქვს. ერთი 200 ყია მაქვს მე. წავედით კოჭლი. სათხარ დაჯე. კიდე რამდენი? 3 ცალი. საჩევიდე, აი აგერ მივალ რა. 1 მომიგერე. რამდენი გაქვს შენ? ვაფშე არ მაქვს. რა უყავი, ხო იყიდე 3 ცალი ბიჭო. არ მიყიდია 3. აბა იქ ლიმიტი რატო არისო? ჯორჯო პოლის ბაიტებში რატო არისო ლიმიტი? 5 ქულა კიდე ვიპოვე. დავხარჯე და ერთი მოგეცი. ორი დახარჯე საღო რა. მე ბუსტებით წევ ხოლმე. ხო, ერთი ბოტმა დამალოვა და ერთი ზონამ. მე ბუსტებით ვიქაჩავ ხოლმე რა. დავაკეტინო ზონამ. ბიჭო, აა 8 ქულა კიდე, მოდი ერთი ჰილს დაგიგდებ ხო, მოდი. დაგიბრუნე ეს ჰილი რა, დამი. არ გამომიყენებია რო იცოდებ რა. I got supplies. ავა ლუთფათ ბაგით და იმ ჰილს ვიყიდი და კიდე რაღაცა ეს ტყუილო მაქვს 8 ქულა. ვაი, ბავა, ვაი, ბავა. გამოჩენს მაშინ, რა მეიყიდე. ჰილია იღე? ის ჰილიავი. გამო ამაღაზეში მივიდეთ ვაფშე, თან ზონაშია და გავჩერდეთ ბარემ. და ჰილებს სამცავს ვიყიდე. ვაუ, ფლიარი გაისროლეს. ბაცადე ხოლმე გაჩერება, თავს რო ილოუებ ყვილა ბიჭო. აუ რამდენი ბუს ვაბუსთი მაქვს რა. გაყიდულიაო. მე ვიყიდე 2 ცალი. 3 ცალი მაქვსო. დაჟე 2 ცალია, 1 ცალი ვიყიდე. კოუპი გაქვს? ჰა? 6. მე 4x-ი მაქვს. მე 151 ცალი მაქვს. აუ ტყუები დამემატებინა ბუსთებს. საინტერესოა რას ვიზავთ. მაგარი მუღამი აქვს ისე ესე თამაშს რა. დავალის მანქანა ხوار მოვიყანოთ. ცოტა ხვაი რო არაფერი. ხო.
წარი კუები რამდენი გაქვს გოჭლი რა 188 ეგა აუ გაფრიზა ხალხსელოდე კოჭლი მაგრა გაფრიზა თან და ზონაში ჩავარდა რეალოს მაგიტო გაფრიზა რატო მაგიტო რატო ძმა კაი ზონაში სპოტი არ ერთია რამე და როტეიტი გავაკეთე ეს ადგილი გალუთქულია როზოქში შევიდეთ სადმე აუ კიდე გავფრიზებ 10 კაცია დარჩენილი ცოცხალი ესე და მხიძე გადავდივარ გოჭები ტირ მხიძე მანქანა გადმოვიდა კოჭლი ძალიან დავალოვე დარო აძნებო ამა იქით მოკალი ბაგი ხო 27 ქულა ის შეგენაცვალე ამას 16 წამო კოჭლი წამო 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 ისა ვიშოპი პინგოთ კიდე ქულები დავითრი 53 ცალი ხიძე გალუთე ის კაცი და წავედით სანამ ზონა გვაცის 34 წამში ახალი ზონა რა ქულები მოგვიტანეს ჯიგრებმა მადლობა ძმებო მადლობა ა 20 ქულა დავითრი ამას რონი ჩაფუტი არ გამფუჭვებია. რა ვიყიდო ე 53 ქულით რა შეიძლება ვიყიდოთ ეხლა რაც დაგჭირდება. მე მოთხინა ავაწყო მე. მე ვერ ვატყობ, ვერაფერს ვეღარ ვაყენებ ეხლა. კომპენსატორს დავაყენებ თუ რაღაცა, ტყუებს დავამატებ ერთი აი ამ დენს. ჩანთა უნდა ვიყიდო. ერთ ლეველიანი ჩანთა მეყოფო, ვაიმე მირეკავენ. ესე იგი ჩანთა, ორ ლეველიან ჩანთას ვიყიდი. ვაიმე ზონამ გადაგვიარა. მალე შოპი, შოპინგი. რა ვიყიდო? მეორე იარაღს ვიყიდი, მოდი აკაი. და ოზოქშიც არის მაღაზია, სადაც ვიყავ. აი, წავედით, მეორე იარაღიც ვიყიდე რა. შემოქანა დაზიანებულია. ეგ არის. ეს ლიმიტი ცალკე იმეებში კი არ არის. გული ხალხი. აა ყველგან არის ხალხია, მანდ ვიღაცა მისულა ფრთილად. მანდ არიან? ფრთილად კოჭლი გრენეიდებს ვიყიდი მომწერე. აუ ერთი გრენეიდი ძის დავარ დაიღე და დაუშვათ. მე რამდენი საფუძი არიან ე? პირველიდან ისო და მეოთხე სამი. სახურავზეა. ავიდა სახურავზე და მოხდა. გადავალა შოთ კოჭლი? გადავალა შამა. თხილად რა. დავიბუსტები ეს თუთი. რატო ვარ ლოუ? არი ჩქარო კოჭლი, სად გეჩქარება ძმა? სვეგენი ღარიან და შენ არ წავაგოთ გეხოწები. არის ხარო, სად გეჩქარება? მოადუნო ყურადღება, გადმოხტა ვიღაცა. აიცა ეს თუთი ძმა. კიბებზე იყავი ყურადღებით. გეტყვი ინფოს სად არიან. ეს თუთი ზუსტად სად აი ავედით რა. ავედით Free Fire. ეს სოლო ყოფილა ბრა. არა თალა, ორი ქულა აქვს გინა იღე. სოლო ყოფილა ბიჭო, ამისი გეშინო და. რა ლო გადაჭი. დარჩენილია ორი მოთამაშე ხა, ეგენი სად კემპირობენ. დავრაშოთ თუ მოვიგოთ და ფრთხილად ვითამაშოთ. რომელიც ჩუბს. ხილი 1 ცალი დამიგდე რა მაინც რომ მქონდეს. 3 ცალი მაქვს, აჰა ძმა, არც ერთ ხილი არ გამომიყენებია რომ იცოდე მაინც. ვაფშე არც ერთ ცალი.
გულები ხო გაქვს? ამო აქ ხო შოპი, შოპში მიდი და იყიდე. რას იყიდი? 5 ცალი მაქვს. ევა დღის ტყუებს 5 ცალი მაქვს. 170. 5 ტყუა გაქვს დარჩენილი, რა უყავი ბიჭო? არა, 5 ტყუა. მე აკ აი მეც მაქვს 280 ტყუით, ბრატა. 80 ტყუა მქონდა. ეხა დაკეტავს ზონა. არ გახვიდე ზონის გარეთ. აი ეს ქვათაუში გავჩერდეთ, მოდი. არა, არა, აქ არ არის ზონა. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. წამო, ხიდისკენ არის ზონა. აგერა. აგერა, კოჭლი. აგერა, კოჭლი, რანუბია ღმერთო, ძანუბია კოჭლი, ძანუბ მამომკლა ბიჭო, ჩაწვა ეგრევე, ჩემი ყუთის მარცხენა მხარეს ჩაწვა. აი ეგრევე, მარცხენა მხარეს. მარცხენა მხარეს, აი მარცხენა ჩაწვა, მაგრამ აგერ ვაიმე რანუბ მამომკლა, მეთქი გადაული მაგრამ. აგე მეურეც. ატაკო, ვაიმე კოჭლი, ეგ როგორ წავაგეთ კაი? ეკუია, ერთი. ბიჭო, ძანუბურად მოკვდით, ბიჭო, რაცო. მოკლედ ხახლა ამდენი ამდენი წვალების მერე ძალიან ნუბმა მოკლა, ძალიან შეხეთე როგორ წელს თურმე. ნახეთ ვინ მოკლა, ამას უყურეთ ვინ მოკლა, ამას შეხედეთ. მოკლედ ხახლა რაც იყო და იყო, მაინც მე ვთქვი რომ წავაგოთქო, მაინც დავდებთქო ვიდეოს. არა უშავს, მეორე ადგილზე გავედით, ძალიან უაზროდ მოკდეთ თქვენ თვითონაც. აღერ შეხეთ, აი. ვერც გადაუვარე, მეთქი გადაულეთ ხო და ვერც გაუვარე. შეხედე კაცი როგორ დაყავს ბიჭო. ხო და თუ მოგეწონათ მსგავსი ვიდეოების, თუ მოგწონთ მსგავსი ვიდეოები, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო და subscribe-ით არხილი და კომენტარებში ველოდები იდეებს თუ როგორი სტილით გადავიღოთ ვიდეოები. 4 5 6 7 კილეთ გამოვედით, 9 კილეთ შეგვეძლო კოჭლი. როგორი სტილით გადავიღოთ ვიდეოები, იდეები დაწერეთ კომენტარებში და ნელ-ნელა შეძლებს და ყველგვარად ყველაზე კარგი იდეებს ამოვარჩევ და გადავიღებ. მადლობა ყურადღებისთვის, ჩვენი კოდური სიტყვა იქნება კოჭლი. მათთვის ვინც ბოლომდე უყურა ვიდეოს. მე რაღა თქმა უნდა დიდი სიყვარულითა და მადლიერების გნობით დაგემსჯელობებით მომავალ ვიდეომდე. სასწავით.